साहिल कर्माणी सरकार अजी सरकार बसों के साथ स्पीडी सरकार Ova Chudyan Samedov, Shevri Tsamed Chue. Bakma Premiero, Kodmo Birozut, Vese Sanchi Samedov. Inima Loba, Meupeshiro, Uge Samedov, Lupas Meupero, Mamebu, Lupas Azgadoibav. Didi Patu Ia Chempis, Mobilos, Otpoelas, Revandeli Dre, Dres, Sakartos Martman, Didi Bele, Eglesi, Arnișnau, Saltu Kepali, Sardgenis Dres, Tamis Vărtevi, Amolocvas. Ჩვენ კარგად ვიცით რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ყოველთვის ჩელი ისტორიის მანძილზე ქართული ერის ისტორიის მანძილზე თაობიდან თაობას გადასცემდა იმ ძირითად ფასეულობებს რომელიც დაკავშირებული იყო ჩვენ სახელმწიფოებრიობასთან ქართულ კულტურასთან რწმენასთან და ეს იყო და არის ყოველთვის ის საფუძველი რასაც ეფუძნებოდა და ყოველთვის ეფუძნება ქართველობა, ქართული იდენტობა. ამიტომ მე ვიტყოდი რომ ალბათ გადაჭარების გარეშე უნდა ითქვას რომ სწორედ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის როლი ყოველთვის იყო, არის და იქნება გადამწყვეტი მნიშვნელობის ჩვენი ერის განვითარებისთვის. უნდა ითქვას პირდაპირ რომ მართლმადიდებლობა ქართველისთვის უკავშირდება სწორედ ქართული იდენტობას, ჩვენს კულტურას. ამიტომ მეუბნებიშიომ გაიხსენა საოცარი სიტყვები ჩვენი ღირსეული წინაპრების. იმის მიუხედავად, რომ ქართული მართლმადიდებლური ეკლესია ყოველთვის იყო ნაწილი დიდი მსოფლიოს მართლმადიდებლური სამყაროს, ჩვენი ქვეყნის ღირსეული შვილები იმ დროს და ყოველთვის ყველა ეპოქაში მიისწრაფოდნენ ქართული ეკლესიის ავტოკეფალიისკენ. Da, sorit, როგორც აღნიშნეთ, მეუფეშიო, დიდმა საერო მამებმა, ილია ჭავჭავაძე, ექვთიმემ, დიმიტრი ყიფიანმა და სხვებმა, ჩვენს სასულიერო გამორჩეულ პირებთან ერთად, შემდგომში პატრიარქებთან ერთად, ირიონ მეორე, კალისტრატე, ამბროს კელაია, მათი ეს დაჟინებული ძალისხმევი, სორით, გამოცხადა 1917 წლის 25 მარტს, და ახდა ჩვენი იმ დროს ჩვენი ქართველების ოცნება და გამოცხადა ავტოკეფალია. მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ მეუფეშიო, 1990 წლამდე ვერ ჰპოვა ჩვენმა ეკლესიამ ფართო აღიარება მსოფლიოს მასშტაბით. ამაში რა თქმა უნდა ჩვენი ბრძენი პატრიარქის ილია მეორეს დამსახურება არის ის, რომ ჩვენმა ეკლესიამ მოიპოვა ასეთი ფართო აღიარება. Ეს ორი მისი ავტორიტეტის დამსახურება არის. Კიდევ ერთი ვერტები ამ მილოცვას და დღევანდელი დღე ყოფილიყო ჩვენი ერის გაერთიანების სიმბოლო. Და შესაბამისად თელს ერს და ბერს მოგრძალებით გილოცავთ დღევანდელ დღეს. Მერტიყო ჩვენი პარველი.